უკრაინელ ლამაზმანებს დღეს უკვე აქვთ ერთი შეკვეთა იბერია ბიზნეს ჯგუფისგან, რომელიც ამ საღამოს ექსპო ჯორჯიაზე თავისი 9 საავტომობილო ბრენდის უახლეს მოდელებს ავტოშოუზე წარმოადგენს გოგონებთან ერთად, როგორც ეს ევროპაში იციან. ზოგადადაც ავტოშოუ ქართული ბაზრისთვის სიახლეა, თუმცა რადგან ბოლო ერთ თვეში უკვე მეორედ ეწყობა, ჩანს მომხმარებელზე ის აქაც კარგად მოქმედებს. პავილიონის ერთ ნაწილში განთავსებული იქნება უახლესი მოდელები, რომლებიც სტუმრებისთვის თავიდანვე მზად იქნება სანახავად. სამ ნაწილში იქნება სტუმრებისთვის სიურპრიზი, რამდენიმე ბრენდის უახლესი მოდელები იქნებიან ნაჭერ გადაფარებულები, ხოლო უშუალოდ საღამოზე ამ მოძრაობას სპეციალურად უკრაინიდან მოწვეული მოდელები განახორციელებენ. ჩვენ ავირჩიეთ IBG-ში შემავალი ბრენდების წამყვანი მოდელები, ფლაგმანი მოდელები, რომლებიც ყველაზე მოთხოვნადი და გაყიდვადია და სწორედ მათზე დავაწესეთ განსაკუთრებული პირობა ბანკთან ერთად. ზუსტად ამ ნაწილში იქნება განთავსებული TBC ბანკის დესკები, სადაც მომხმარებელს შეიძლება შეავსოს განაცხადი მისი სურვილის მიხედვით, თუნდაც ავტოგანადებაზე ან პრაიმ კარდის მიღებაზე, ხოლო ღონისძიების კიდევ ერთი მთავარი ნაწილი, ილიუზიონისტური შოუ გაიმართება პავილიონის ბოლოში. ასეთი ღონისძიებით იბერია ბიზნეს ჯგუფი და TBC ბანკი ცდილობს გაზარდოს ლოიალურობის გრძნობა თავის მომხმარებელში, ანიშნოს, რომ ისინი მათთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია და წარუდგინოს მასთვის ასეთი საინტერესო ღონისძიება, რომელიც ასე ვთქვათ, ხშირად არ ხდება საქართველოში.